დედამიწას, როგორც ყველა სხეულს, აქვს თავისი წარმოშობისა და განვითარების ისტორია. იგი მოიცავს დროის უდიდეს მონაკვეთს, საიდანაც ცალკე გამოყოფენ გეოლოგიურ ისტორიას, რომელიც იწყება მიწის ქერქის გაჩენის მომენტიდან და გრძელდება დღემდე. ის მუდმივ ცვალებადობასა და განვითარებას განიცდის. სწორედ ამიტომ მასზე წარმოიშვა კონტინენტები, ოკეანეები, ცოცხალი ბუნება და ყველაფერი ის, რასაც დღეს ვხედავთ. დღევანდელი დედამიწა ის არ არის, რაც შორეულ წარსულში იყო და არც მომავალში იქნება ისეთი, როგორიც დღეს არის. ისტორიული გეოლოგია არ კმაყოფილდება მარტო მოვლენების არსებობის ფაქტის დადგენით. იგი მიზნად ისახავს აგრეთვე მათ წარმოშობის მიზეზებისა და ასაკის დადგენას. ასაკს ადგენენ მიწის ქერქის შრეების შესწავლის საფუძველზე. ამიტომ შრე ისტორიული გეოლოგიისათვის არის არამარტო კვლევის ობიექტი, არამედ მისი ძირითადი გეოლოგიური დოკუმენტიც. ყველა დასმული ამოცანის გადაჭერისათვის ისტორიული გეოლოგია ასევე იყენებს მოსაზღვრე მეცნიერებების მონაცემებსაც. ამიტომ ის მჭიდროდაა დაკავშირებული დინამიურ გეოლოგიასთან, პალეონტოლოგიასთან, ტექტონიკასთან, პეტროგრაფიასთან, გეოფიზიკასთან, გეოქიმიასთან და სხვა. ისტორიული გეოლოგია იმდენად კარად არის დაკავშირებული დინამიურ გეოლოგიასთან, რომ ხშირად ნაიელის სიტყვებსაც იმეორებენ. დინამიური გეოლოგია გასაღებია ისტორიული გეოლოგიის შესასწავლად. დინამიური გეოლოგიის ცოდნის გარეშე თითქმის შეუძლებელია ისტორიული გეოლოგიის შესწავლა, რადგან წარსულში არსებული მოვლენები თითქმის იმავე ფიზიკურ და ბიოლოგიურ კანონებს ემორჩილებოდნენ, როგორც მათ მსგავსი თანამედროვე მოვლენები. ისტორიული გეოლოგია ასევე მჭიდრო კავშირშია პალეონტოლოგიასთან. როგორც ამბობენ, პალეონტოლოგიის გარეშე არ არსებობს გეოლოგია. ისტორიულ გეოლოგიას თითქოს არ არსებობს ისეთი პრობლემები, რომელთა გადაწყვეტაშიც არ მონაწილეობდეს პალეონტოლოგია. საყოველთაოდ მიღებული გეოქრონოლოგია ხომ თითქმის მთლიანად პალეონტოლოგიაზე დამყარებული, ხოლო სტრატიგრაფია, როგორც მეცნიერება, წარმოიშვა და განვითარდა მხოლოდ პალეონტოლოგიის საფუძველზე. ასევე ყველა სახის ნამარხებს ისტორიული გეოლოგიისათვის დიდი მნიშვნელობა აქვს, რომლის საშუალებითაც ხდება მისი შემცველი შრეების შეფარდებითი ასაკის დადგენა. ზემოთ აღვნიშნოთ, რომ ისტორიული გეოლოგია სწავლობს დედამიწისა და მისი ქერქის განვითარების ისტორიას. მიწის ქერქი კი შედგება როგორც დანალექი, ისე მაგმური და მეტამორფული ქანებისაგან. ისინი ერთმანეთისაგან განსხვავდებიან როგორც წარმოშობის, პირობების, ისე ქიმიური, მინერალური და ლითოლოგიური შედგენილობითაც. ეს ქანები მუდმივ ცვლილებას განიცდიან როგორც დროში, ისე სივრცეში. მის შესწავლაში მთავარია ქანების ქიმიური, მინერალური შედგენილობისა და სტრუქტურის შესწავლა, რაც პეტროგრაფიის ამოცანას შეადგენს. ამიტომ ისტორიული გეოლოგია მჭიდროდაა დაკავშირებული პეტროგრაფიასთანაც. ისტორიული გეოლოგია ასევე მჭიდროდაა დაკავშირებული სტრატიგრაფიასთან. მისი ძირითადი ამოცანაა შრეების წარმოშობის, თანმიმდევრობის, მათი ასაკისა და მოსაზღვრე ქანებთან ურთიერთობის დადგენა. იგი ათარიღებს გეოლოგიურ მოვლენებს და ახდენს ქანების ასაკობრივ ურთიერთდაკავშირებას ერთიმეორისაგან. ამდენად, სტრატიგრაფია ისტორიული გეოლოგიის ერთ-ერთი ნაწილია. რადგან ისტორიული გეოლოგიის ამოცანას წარმოადგენს მიწის ქერქის შემადგენელი ნაღოჭა სტრუქტურების წარმოშობისა და განვითარების ისტორიის გამორკვევა, ამიტომ იგი მჭიდროდაა დაკავშირებული გეოტექტონიკასთან, რადგან სწორედ ეს აწარმოებს ამ საკითხის საფუძვლიან შესწავლას. გეოტექნიკური
მოვლენები იწვევს მიწის ქერქის კონფიგურაციისა და მასთან დაკავშირებით ფიზიკურ გეოგრაფიული პირობების ცვალებადობას. ეს კი თავისებურ გავლენას ახდენს როგორც ცოცხალი ბუნების გავრცელებაზე, ისე სედიმენტაციური ციკლის დინამიკაზე. გეოლოგიური ისტორია იწყება იმ დროიდან, როცა წარმოიშვა მიწის ქერქის პირველი ქანი, რაც 3-5 მილიარდი წლის წინ უნდა მომხდარიყო. მიწის ქერქის განვითარების ისტორიის მემატიანის როლს თვითონ მიწის ქერქი ასრულებს. ის ერთგვარად შესანიშნავი მუზეუმია, სადაც დიდი სიზუსტით არის დაცული მრავალი დოკუმენტი. დოკუმენტი ჩალებს მოთხოვნით, რომლებიც ნათელს ფლობენ მიწის ქერქისა და მასზე სიცოცხლის განვითარების ისტორიას. ხანშივე თანმიმდევრობით არის აღწერილი ყველა ის გეოლოგიური მოვლენა, რომელიც ადგილი ჰქონდა მიწის ქერქის განვითარების ისტორიის მთელ მანძილზე. ყოველი შრე ის ძვირფასი ძეგლია, რომელზედაც დაწერილია შრის წარმოშობის დროს არსებული ფიზიკურ-გეოგრაფიული პირობები, მიწის რტვითი მოძრაობანი, დანაოჭება, ვულკანიზმი, სიცოცხლის განვითარება და ევოლუცია მთლიანად. მიწის ქერქის ისტორიის საარქივო დოკუმენტებს ჩანებში წარმოადგენენ შრეში დაცული ნამარხები და ის მრავალი გეოტექნიკური სტრუქტურები, ბაქნები და ნაოჭამთები, რომლებიც დედამიწის ქერქის ერთგვარ სინთეზს წარმოადგენენ. ბაქნები მოწვენი არიან მიწის ქერქის ხანგრძლივი და უდიდესი ფართობის ვერტიკალური ყევისა, ნაოჭა მთები კი ოროგენეტური მოძრაობისა. თუ მკვლევარი ადამიანის ისტორიას იკვლევს თვით ადამიანის მიერ შექმნილი მატერიალური კულტურის საშუალებით, ასევე გეოლოგი დედამიწის ქერქის განვითარების ისტორიას დედამიწის დახმარებით და მიწის ქერქში დაცული ძეგლების წყალებში მეშვეობით აღადგენს. მხოლოდ გეოლოგის კარგმცოდნეს შეუძლია წაიკითხოს შრეში ჩაწერილი ტექსტები წყალებში, გამოარკვიოს თუ რა მრავალფეროვანი ისტორია გაუვლია დედამიწას და აღადგინოს ის გეოლოგიური მოვლენები, რომელიც ჩვენგან დაშორებულია მრავალი ასეული და ათასეული მილიონი წლებით. ქანებისა და გეოლოგიური მოვლენების დათარიღების მეთოდებს ყოფენ ორ ძირითად ჯგუფად: შეფარდებითი და აბსოლუტური. შეფარდებითი ნიშნავს იმის გარკვევას, თუ ქანებიდან რომელია ძველი და რომელია ახალი. აბსოლუტური მეთოდი კი გვითხოვს მოვლენის წლობით განსაზღვრულ ასაკს. აქედან უფრო მიღებულია ქანებისა და მოვლენების შეფარდებითი დათარიღება. შრეების შეფარდებითი დათარიღების რამდენიმე მეთოდი არსებობს, რომელთაგან უფრო მნიშვნელოვანია სტრატიგრაფიული, პალეონტოლოგიური, ანუ ბიოსტრატიგრაფიული, ლითოლოგიური, ანუ პეტროგრაფიული და პალეოგეოგრაფიული. სტრატიგრაფიის ძირითადი ამოცანაა შრეებში დაცული ფაციალური ნიშნების მიხედვით აღადგინოს ის ფიზიკურ-გეოგრაფიული პირობები, რომელიც არსებობდა შრეების წარმოშობის დროსა და ადგილზე, და ადგინოს შრეთა თანმიმდევრობითი განლაგება ვერტიკალურ წრეში. სტრატიგრაფიის ძირითადი დასაყრდენი ობიექტი არის შრე. შრე არის წარსული გეოლოგიური მოვლენების უტყუარი მოწმე და დოკუმენტი. დათარიღების მეთოდებიდან ყველაზე მეტად გავრცელებული მეთოდია პალეონტოლოგიური, ანუ ბიოსტრატიგრაფიული. ის დამყარებულია მიწის ფენებში დაცული ორგანიზმების ნაშთებზე, ნამარხებზე, და მიუთითებს, რომ ერთმანეთისაგან დაცილებულ წრილებში ერთი და იმავე ნამარხის შემცველი შრეები ერთი და იმავე ასაკისაა. ეს ერთ-ერთი უძველესი მეთოდია.
მისი უპირატესობა იმას თუ მდგომარეობს, რომ იგი დამყარებულია ორგანული სამყაროს ევოლუციის პრინციპზე და ევოლუციური თეორიის ძირითად დებულებაზე, რომ ევოლუცია არ განმეორდება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ერთხელ მოსპობილი სახეობა არ შეიძლება მეორედ გაჩნდეს.